Idevertul magazinului de terșii a xali samze tornicat vara chiculat zestanertat. Ramdin mesați însinșine găsăcme de sam ministru serțerti tânăm şomlis lâşa curtan zis meugle dacă au esceti paramisul ma dacă au ibam derti saati tădre metzcriar scandaluri interviu misa paramisul ma telecompania și meuglis cerili moita na romelit pizina ibam nişuli săxel ziadat cerili masi sau bari însinine găsăcme de sam ministru magal chinosnis Georgi Gegechkoris da misi gare musuis criminal ursăcme ebze căzot sau bari adam ministru gata cebaze lâşa curtan zic cartuliot ne bispardam ceria. Să izolăm găzduiul. Odată din timp, din moment ce am mizat sânto adgila saris, mă movit chau. Ar vitez am așa un davan băbde toare, mă movit chau. Ce mi-a jachet zălian din timp săptămâni înainte, mă movit chau. Ce mi-a jachet sus săptămâni. Băs, erti bezuit că ce mșvils, deda ce mș, mama ce mș, ce mș dedan cel de mama te zdrăc am avardes. Asta cu zgomot băs, băs. Isra pam chelii suple băs. Erti bezuit că arga bedon. Tema spirită pe reterși ce unii corespondenti imediat dar s-a liat ganac zopsime da upro datru le bitrom mogul cu erați eriați edul și da concretul atrapac te bzie sau bari. Polițieli Lașa Curtanidze, scandaluri cerili Bizina Ivanișul, sori de cerili Gafta și Nagan Sakri de Sami Nistros Mkhidan, Lașa Curtanidze, Deunisa da, Visi Meuglis, Cheti Baramișulis, Dakawe Bismizazi, Eserili, Polițieli Meuglem, Dakawe Bam de Erti Sati Tadregat Mupsa, Dar Saubare, Imaze, Rogor Gaita, Sa Georgi Gegechkorma, Polițieli Lașa Curtanidze, Rogor Seme, Sats Amesta, Dae Mutunen, Soli Sadat, Lina Hevri, Shuilis, Gaupati Urebi, Totit Mahot Sita, Tebi Am Cerili. Erilis dasas rus, Lașa Curtanidze mi-a spus că opil colegabs mimartavs rom arșia srulon, șinagan sakmi da saministros, khelmzvanelebis ukanono brzanebebi. Rodesat am cerut să dăsrule bistana pe unda găucretu gămomi varadgan. Chem săhzem căsri controlia dată să bolida să gutar săhși churchulis la paragop. Kegech corma da misma bandit uri mentalitate ischel cu ite ma gamita ses cuariati da sa dat vitom miuli nebit vigavi da mi guan estreși. Da mogalati statusit fizicurat gamis ordnen. Ma cu ne chem smiris asta tuis mijo de boli masale biram. Sam tu xarote bizina Ivani shuli sua xoisi gare mot vidan gashuna. Mitres from rogors cu agnis mogalati sectilis girse vigavi da xelam shekrus kide upro uarisat gamis ordnen. Memucrebodne rom, ce m-tu ați îngaupat, iure, dren, ce m-șul, zrom, miliți, lina, heurisa, da, ce m-sme uglesim, ce m-tu ași tu mate nebasar da uglebodi. Videocamere, sin, mi-ma ce mine, ce m-a dat, zizule, bit, mala pare, ca s-rom, meza, za, ce elizez, mi-va ce odi masale, bit, fascism, zgamu, ar tu sami, eta si americului dolari, dar rom, titkos, sa zamitra, bizina, Ivani, șulik, ma opilia, da, ide, upru, da, gipasep, suam, sakmes. Gegechkor, ma mitra rom, erti, adgili, ar gamita, ma șebina, tore, mara, na, eri, problema, ar, iknem, da, ce mi-a crobisa, da, șublis, gahuretis. Aguanis partis detalize, Lașa Curtanidze, deda mi s-a obrat mețhriahtan. Pauși, ganu glige, scheridan, deda heli scurit, aguanis, ce nicmari sadariso, menam duletarici sadariso, ce nicmario, aes bauși, atirebuli, sitschiani, othidria, bauși, sitschiebi, absormucebi, aradamia, nurat, tanam șromelma, ganu glige. Helidan, გასაღები მომეცი ძახლის. Ჩემ ძას ხელი მოკიდეს ასე და შე ნაძირალაო, შე გარეწარულო და ასე წიხლის კრით გააგდეს. Ქეთი ბარამიშვილი რომელიც ახალგაზრდები რომლებმაც ქეთი ბარამიშვილი წაიყვანეს სახლიდან, იყვნენ
სამოქალაქო ფორმაში ერთ-ერთს თქვენ კაცში ხედავთ რომ ერთ-ერთი იარაღითაც არის ავტომანქანის მარკა Toyota Corolla ABC 515 ქეთი ბარამიშვილი დედამთილისა და წლინახევრის შვილის თვალწინ დააკავეს შიდა გასართობის სამინისტროში ფარც არადასტურებენ შოთა უტიაშვილმა სატელეფონო საუბარში განგვიცხადა რომ მას ამ ფაქტის შესახებ არაფერი გაუგია მადლობა იმედ და ჩვენ კიდევ ერთხელ შემდგომ გამოშვებაში დაუბრუნდებით სკანდალურ წერილს განურზობთ გამოშვება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმიდესმა და უნიტარესმა ილიამ მეორემ ბაგრატის ტაძრის სარეაბილიტაციო სამუშაოების შეჩერება მოითხოვა როგორც ილიამ მეორემ დღევანდელი საკვირაო ქადაგებისას განაცხადა მან ტაძრის რეაბილიტაციის შეჩერების ბრძანება უკვე გასცა მისი განმარტებით ტაძრის რეაბილიტაცია საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს და დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს გავრცელებული ინფორმაციით ბაგრატის ტაძარი იუნესკოს კრიტერიუმებს ვეღარ აკმაყოფილებს ასეთია საკითხზე წინასწარი შეფასება რომელიც იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის კომიტეტის 36-ე სესიაზე განიხილება. 36-ე სესიისთვის მომზადებული წინასწარი დასკვნის შესაბამისად 2011 წლის ნოემბრის მოლაპარაკებების საფუძველზე იუნესკომ საქართველოს მთავრობას სარეაბილიტაციო გეგმაზე უარი უთხრა და ბაგრატის ტაძარზე სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება აკრძალა. ყოველი ტაძარი აშენებულია ლოცვისათვის და წირვისათვის. Ara imistis rom cen ukurot mas rogots istoriuli an kulturis zegni ara mer khalkhi unda khalkhis sulieri amagrebe unda khdebodes tazarshi tsirvalotsvis dros minda davetakhbo ayam კრიტიკოსებს რომელიც აკრიტიკებენ ამ შენებულობას თუ რესტავრაციას და მე მინდა ვთქვა რომ რა თქმა უნდა ბევრი რამ არის არასწორად გაკეთებული რამდენიმე საათში ოზურგეთში კოალიცია ქართული ოცნების აქცია გამართება მანიფესტაცია ოზურგეთში დღეს 19 საათზე ჩატარდება. აქცია ალექსანდრე წუწუნავას სახელობის სახელმწიფო თეატრის წინ გამართება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა ღონისძიების ჩატარებაზე ნებართვა 14 ივნის გასცა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღევანდელი აქციისთვის მზადება გუშინ დილიდან დაიწყეს. ბოლო ინფორმაციით ოზურგეთიდან პირდაპირ ეთერში ჩვენს კორესპონდენტს ნოდარ ჩაჩუას ვხვდავთ. ნოდარ, ცნობილია თუ არა შენთვის აქციის სცენარი? დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სწორედ იმ მოედანზე, სადაც რამდენიმე საათში ქართული ოცნების აქცია უნდა გამართოს. აქ უკვე ყველაფერია მზად ამ აქციისთვის, როგორც თქვენ კაცში ხედავთ, უკვე დამონტაჟებულია სცენა და ამ წუთებში რეპეტიციას გადის ბერა, რომელიც დღევანდელი დღის ასე ვთქვათ არაპოლიტიკურ ნაწილს ჩაუდგება სათავეში და უფრო სწორად ის დახურავს დღევანდელ დღეს. რაც შეეხება აქვე უკვე დამონტაჟებულია ხმის გამაძლიერებლებიც, ვინაიდან ეს მოედანი არის 4000 კვადრატული მეტრი და მისი საკმაოდ დიდი ნაწილი არის აქვს დაკავებული ასე ვთქვათ სამშენებლო ნაგავს, რომელიც აქ რამდენიმე დღის წინ მოიტანეს ადგილობრივი მერიის თანამშრომლებმა, ამიტომ აქ მოსული ხალხი განთავსდება ახლო მდებარე გამზირ თავარ გამზირზე, ჭავჭავაძისა და რუსთაველის გამზირებზე და ასევე ამ გამზირებზეც დამონტაჟებულია ხმის გამაძლიერებლები. რაც შეეხება კოლონებს, კოლონები სხვადასხვა რაიონებიდან, გურიის სხვადასხვა რაიონებიდან მსვლელობას აქ ოზურგეთის მიმართულებით დაიწყებენ დაახლოებით ერთ საათში. ჩვენ უფრო დეტალურად თუ რამდენი კოლონა იქნება დაახლოებით და რამდენ ადამიანს ელოდება დღეს ქართული ოცნება აქ ამ მოედანზე, ქართული ოცნების წარმომადგენელს ბატონ ირაკლი ჩიქოვანს გავესალმებით. მოგესალმებით ბატონ ირაკლი. თუ შეიძლება რომ გვითხრათ, როგორია მოლოდინები, კონკრეტულად თქვენი მოლოდინები და ასევე რატომ უნდა მოვიდეს ადამიანი დღეს ქართული ოცნების აქციაზე? რა არის მთავარი, რასაც ვთქვათ შეიძლება დღეს იმედი ქონდეს ადამიანს გურულს, რიგით გურულს? დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ დღეს აქ არის ძალიან გამაღლებული განწყობა, ამიტომ ხელს გვიწყობს ამაში და დღეს ჩვენ აქ ველოდებით რამდენიმე ათეულ ათას ადამიანს. გურულები და გურიის მოსახლეობა აქ მოდის იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ავიხდინოთ ქართული ოცნება. ისინი აქ გაეცნობიან იმ გზავნილებს, რა გზავნილებსაც ჩვენ მათ შევთავაზებთ წინა საარჩევნო და ასევე იქნება მუსიკალური ნომრები. ჩვენ გვინდა მაქსიმალურად პოზიტიური და დადებითი ენერგიით დავმოხვდეთ ჩვენი მომხმარებელი და ასე გაუშვათ გურიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ დარწმუნებულები
გამოცხადებული ვარ, რომ ეს ღონისძიება იქნება ღირსეული და ძალიან ლამაზი გაგრძელება იმ ესტაფეტისა, რომელიც დაიწყო თბილისში, გაგრძელდა ქუთაისში, ახლა ვარ გურიაში და ჩვენ ვაპირებთ შემოვიაროთ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. Problemele ნამდვილად არის, თუნდაც ამ მოედანთან მიმართებაში, მაგრამ მე მგონია, რომ ვერაფერი ვერ შეგვიწვის იმაში, რომ ჩვენს მოგამომრჩევოთ, ჩვენს მოქალაქეებს, დადებითი ემოციით, პოზიტიური ემოციით, ჩვენ მომართოთ ოქტომბრის არჩევნებში. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ ირაკლი ჩიქოვანი საუბრობდა ახლა ჩვენს მინდამირეთებში. Ges dili ce ikna garkveuli problemebit saktava dozurgetchi ozurgetis sadgurze sadguri ar mushaobda ase vtkva chveul rezhimshi da rogorc chven gavesaubret ik isini eridebian kamerastan saubars tumsa rogorc chven mat gavesaubres gavesaubret da gvitkhres rom gushin sapatrulo politsiis tanamshomlebi imqopeboden mastan da utkhres rom sheeqvitat anu marshrutkis dzvoleb sheeqvitat gadaadgileba gansakutrebit soflebidan ozurgetis mimartulebit Madlaba Nodar Ozurgetidan pirdapir eterši Nodar Chachova saubrobda. Sakartvelos akhalgazrda yurista asotsiatsia da samartliani archevnebisa da demokratiis saertashevisos sazogadoeba dges Ozurgetshi kartuli otsnebis aktsias daagvirdebian. Organizatsiebi dakvirebas tsina saarchevno garebos gzelvadiani monitoringis pargleshi ganakhortsileben, rats politikuri partiebis mier organizebul sajaro shekhvedrebis, mimdinareobisa da shekrebebisa da manifestatsiis uflebis ganakhortsielebis monitoringis gulisqobs. Saia da samartliani archevnebi imedovneben rom aktsia mshvidobian garemosh chatardeba. Sakhmtsipo organoebis mier უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. Ხსენებათ ახალგაზრდების ასოციაცია ახორციელებს ხანგრძლივ მონიტორინგს წინა საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით და დღესაც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია მოგეხსენებათ საჯარო შეხვედრა და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი მონიტორინგის და ჩვენი დაგურების ერთ-ერთ ობიექტს წარმოადგენს. Ozurgetis raionis soflebshi koalitsia kartuli otsnebis tsarmomadgenlebma shekhvedrebi gamartes Nineli Chankvetadzem, Kheti Dolidzem, Kakhi Kaladzem, Merab Tavadzem da svebma shekrebelebs sitqvit mimartes. Saubari sheekho koalitsiis miznebs da im programas, romelits khelisuflebashi mosvlis shemdeg unda ganxortsieldes. Stumrema shekrebili sazogadoebis kitkvebsats upasuxes, mat 17 ivnis Ozurgetis tsentralur moedanze gasamart ghonizebaze isaubres da imedi gamotkves, rom Guria tavis sitqvas itqves. Didia Ozurgetshi kritikuli ganqoba khelisuflebis mimart da Didia Molodini kartuli otsnebis da misi lideris Bidzina Ivanishvilis mimart amitom ai am khals ch'ideba ekha dakhmareba imistvis rom chven mas vachvenot shesadzlebloba uketesi khvalindeli dghis nu shekhodrame sistematurat gzeldeba da momovalshits gagzeldeba es zamnishnolovania ro gavidet regionebshi qvela mokhalakemde mivitanot is realoba is ambave rats dghes kveganashi khteba დღეს ევროპის 5 ქალაქში ქართველი ემიგრანტები კოალიციის მხარდამჭერ აქციას გამართავენ. მხარდამჭერი აქციები პარიზში, ათენში, მიუნხენში, ჟენევასა და ანტვერპენში გამართება. შვეიცარიაში აქციას ორგანიზებას გოგლა ჟვანია გაუწევს, რომელიც ამჟამად ჟენევაში იმყოფება. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, მასშტაბური აქციები ჩატარდება პარიზსა და მიუნხენში. სამ საათზე ქალაქ ანტვერპენში ბელგიაში ვიტრიბებით ქართველი ემიგრანტები. Ჩვენ ხარს უჭერთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, მათ შორის გურიაში უნდა გაიმართოს საპროტესტო აქცია და აქაური ემიგრანტები უერთდებით მოკლედ ქართულ ოცნების აქციას. Ozurgetshi dagegmil aktsiaze Chokhataouris rayonidan kartuli otsnebis mkhardasaqerat 3 avtobusi 78 subuki avtomankana da 28 samarshuto taksi chava. Daizra tu ara kolonna da ra marshuts gaivlian koalitsiis mkhardamqerebi detalebze pirdapir etershi Chokhataouridan chemi kolega Mirian Gorgoze isaubrebs mogesalmeb Mirian. Უკვე აქ ავართ და აი ამ ხნიდან მოყოლებული ჩვენ ვცდილობთ გავარკვიოთ ხომ არ არის შეფერხება ტრანსპორტის მოძრაობის მხრივ, კონკრეტულად ხომ არ ფერხდება მოძრაობა ჩოხატაურიდან უზურგეთის მიმართულებით. გავესაუბრეთ რა თქმა უნდა ცირე ტექნიკური ხარვეზის გამო ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავართოთ ლანჩხუთი, საიდანაც ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ისაუბრებს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ნათია როყვას გავესაუბროთ. ნათია, რა ვითარება ამჟამად ლანჩხუთში და ხო არ ყოფილა რაიმე ინციდენტი? ჩვენ ახლა ლანჩხუთის ცენტრში ვიმყოფებით. კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ გადაადგილებაში მათ ხელი შეეშალათ. აი ჩვენს უკან ტერიტორიაზე უნდა შეკრებილიყვნენ ოზურგეთში აქციაზე წასასვლელად კოალიციის წევრები, თუმცა როგორც თავად აცხადებენ, დღეს დილით ხელისუფლება მაქ მძიმე ტექნიკა დააყენა, რის გამოც კოალიციის წევრებმა ვერ შეძლეს ლანჩხუთის ცენტრში აი ამ ტერიტორიაზე შეკრება. ამიტომაც კოალიციის წევრებმა მიიღეს გადაწყვეტილება
ისინი ლანჩხუთის სხვადასხვა ადგილას იკრიბებიან და მოგვიანებით ცენტრალურ გზატკეცილზე შეუერთდება ერთმანეთს კოლონა. ჩვენ ახლა გვაქვს შესაძლებლობა გავესაუბროთ კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ წევრს, ბატონ რომან ბიწაძეს, რომელიც თავად გვეტყვის რა ტიპის პრობლემები შეექმნათ მათ გადაადგილებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ბატონო რობერტ. Роман, რა ტიპის პრობლემები ქონდათ გადაადგილებასთან დაკავშირებით? Უპირველეს ყოვლისა, ტერიტორია, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, არ წარმოადგენს რაიმე ძიმე ტექნიკის განთავსების ადგილს. ჩვენ გავაჟღერეთ, რომ აპირებთ კოლონა დაიძრას ოზურგეთში მიმავალი აი ამ ადგილიდან და ხელისუფლებამ დღეს დააყენა ძიმე ტექნიკა. Საერთოდ ქვეყნის ხელისუფლება აგონიაში ეს ყველა ვიცი და ადგილობრივი ხელისუფლება ცენტრალური ხელისუფლების შემადგენელი ნაწილია და ისინიც აგონიაში არიან. ჩვენ რაღაცას კი ველოდით, მაგრამ აი ასეთ არაგონივრულ გადაწყვეტილებას თუ მიიღებდნენ, ნამდვილად არ ველოდით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ალბათ დიდი პრობლემა ვერ შეგვექმნა. ხედავთ, მაქალები უკვე მოძირეან, სხვადასხვა ქუჩებში დგას უკვე და სულ მალე 4 საათის ვიჩვენ დავიზრებით მთელი შემადგენლობა. პრობლემები შეგვექმნა უპირველეს ყოვლისა მარშრუტკებთან დაკავშირებით, ანუ ტექნიკასთან დაკავშირებით. ჩვენ რაიონში პიროვნებებს, რომლებსაც საკუთრებაში ყავს მიკროავტობუსები, მათ უთხრეს, რომ არ გამოხვიდეთ და არ გაბედოთ აქციებზე წასვლა და კანტში ჩანს სამი მარშრუტკა, რომელიც დღეს დილიდან საღამომდე აქ და ისინი აფიქსირებენ თავიანთ პოზიციას, რომ არ ღებულობენ აი ამ აქციებში მონაწილეობას, რადგან მათგან ზოგიერთები წინა აქციებში მონაწილეობის გამო დაჯარიმებულები არიან. ანუ აქ ჩანს ყველაფერი თუ როგორ არის სიტუაცია. რაც შეეხება სხვა პრობლემებს, სურვილთა რაოდენობა ძალიან დიდრის გადააჭარბა. ჩვენ ადგილობრივი რესურსებით შეგვეძლო 1000 ადამიანის მობილიზება, მეტის არა, მეზობელი რეგიონებიდან დაგვეხმარენ, მაგრამ მიუხედავად ამისა დიდძალი რაოდენობა ჩვენ მოქალაქეებისა გადაყვანის გარეშე დაგვრჩება. სამწუხაროდ ესე ხდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რომან. მე შეგახსენებ, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. რამდენიმე 4 საათზე იგეგმება აქედან კოლონას დაძრა ოზურგეთის მიმართულებით და თემის დეტალებით ჩვენ მოგვიანებით აგებულდებით. მადლობა ნათია, პირდაპირ ეთერში ლანჩხუთიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობდა, ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. თემის ფაქტი ნაციონალის ბინის წინ მოხდა ფიზიკური დაპირისპირება მართველი პარტიის აქტივისტსა და ქართული ოცნების მხარდამჭერ შორის აკაკი ბობოხიძის მიზეზით მოხდა, რომელიც მოსახლეობას კულტურ სახლში ხვდებოდა. ბობოხიძის შეხვედრაზე კინწურაშვილი არ შეუშვეს, მოგვიანებით კი ის ერთ-ერთმა ნაციონალმა სცემამ. ცემიდან რამდენიმე საათში თავის არეში ტკივილის გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს, მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნება. ფაქტზე ხონის რაიონულ სამმართველოში გამოძიება მიმდინარეობს. ფესო, რატო არ შემიშვიმეთქი მე უთხრა? Როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნა გაკო, ისე ჩემიც იქ. Და ამ დროს აიღო და დამარტყა შუქში. იმ წუთში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწყო ცემა. აბე, ეს კორაციები. ჩამოჯებული. უკან კეფაში მუშტები, მისტრანდა. ასენჯუსას აღმოჩნდა რო აქვს ჩაქცევები, სი ჩაქცევა. მარცხენა ზემო კიდურზე, წინამხრის არეში. ჩვენს მე ყველა აღონიზება ექნა მიღებული გამოძახებული განევროპათოლოგი, რომ ხდება ამ ტიპის დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ზიარში გამთენიისას ყანდიაშვილების ცხვრის ფარას მგლების ხროვა შეესია და 25 ცხვარი გაანადგურა. შემთხვევის დროს სახლში ოჯახის ყველა წევრი იმყოფებოდა, თუმცა მტაცებლის შიშით მათ ეზოში გასვლა ვერ მოახერხეს. სოფელში ამბობენ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა მტაცებელმა სოფელს ზიანი მიაყენა. ზიარის მოსახლეობა ადგილობრივი გამგეობისგან სამონადირეო ჯგუფების შექმნასა და მტაცებლის ლიკვიდაციას ითხოვს. დილას ჩემმა მეუღლემ რომ უნდა გამოერეკა, ნახა რომ 17 სული ცხვარი უკვე დაბლა ყელ გამოღადრილი ეყარა.
Sami suli batcani, zahvanili, șuidi suli, da mahinge bulebi arianru, aram gonieru, gadarcine nisinic. Este dișemu se vari, zalijam, glebisa. Uke sași și jahame gamus la garet. Bașe bisiac, veșini, andru, jahame garet, argar, gavidne kuchașiro, rameș, armohtes, șemtheva. Coaliția Medis, advocatii rebisatvis Global TV-istvis retranslirebis arapirdapir gzit agrzalvis shesakheb Tbilisi sakhalako sasamartlos gadaqvedlebas ekhmaureba da sakartvelos mosakhleobistvis Medis khelmisazlonobis shezghudvis sartxe zesaobrobs. Rogorc coaliciis gantsxadebashia natkhvami Global TV sasamartlos gadaqvedlebis akhsrulebas satelituri antenebis demontajis gareshe ver shezlebs. Mati gantsxadebit sasamartlos gadaqvedleba ukanono da ukan gadadgmuli nabijia. Coaliciia miichnevs rom sgavsi gadaqvedlebebis sheitsavs momkhmarebelta uplebebis upretsedento dargvebis, kerzo sakutrebis khelqopis Sedam Raval Peruvan informația zic domișe zgudui săptres. Coaliția Itzkeps advocatii rebasrom arse buli săptre arixes realu bădăs azogadoi bascunde să șoale ba isargeblos constituției garantire buli uplebebit. Sruliat Sakartvelos Katolikos Patriarchis azrit scolebshi mandaturebis institutis sakitxi shesastavlia. Baushobis aghzdashi gansakutrebuli pasuxisgveblobam shoblebs eklesiasa da skolas ekisreba da mati akhali taobis siqvarulit aghzdaze unda izrunon. Chven ki amas quradgebas ar vaktsevt zedamkhedvelebat egre tsodebuli mandaturebi davunishnet. Isini ki arzrdian baushobs aktseben mat enis mimtanebat taviant masavlebebsa da megobrebze. Amidom es sakitxi shesastavlia. Shishit ver gavzrdit shvilebs mkholot siqvarulit da ketili sitqvit unda aghzardot isini. Bzana sruliat Sakartvelos Catolicos Patriarchma. Uzmidesma daunitaris mailia meorem tresvet pilisis numer meciudmete sajaros colis umtros claselebi, pedagoge bidem șoble bidealoța. Magram chven ar vaktsevt amas quradgebas da daudishnet iseti zedamkhedvelebi romelits skolebshi es egret tsodebuli mandatorebi romelits Camușe băsuți scoate să xalim pe bitcoin urc zob sarcini zob catastrofa Indoeici calac Mumbai și orimat are veli ertmanet cei jaca da cu bultașe să xep am droiți puși informații ar fi deba. Avarișe de gat ramdeni mem xavrim zime dașab da avarii savara u domizezat sa signalul sistemism tscobri din camus la xel deba. Matarebeli Bakanze 15 წუთით შემადგენლობის გაგრილების მიზნით გაჩერდა. Როგორც კი დაიძრა მეორე მატარებელ შეეჯახა. Ბევრი მგზავრი დაშავდა, მათ შორის არიან ბავშვები და მოხუცები. 13 პატიმარი დაიღუპა და ათეულობით დაშავდა თურქეთის ციხეში მომხდარი ხანძრის შედეგად შემთხვევა ქალაქ სანლიურფარში მოხდა. Ცეცხლის გამომწვევ მიზეზად ციხეში მომხდარი ბუნტი სახელდება, თუმცა ამ ინფორმაციას საპატიმროს ადმინისტრაცია არ ადასტურებს. თურქული მედიის ცნობით საპატიმროში საკნები გადატვირთულია. Საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე რაუნდი მიმდინარეობს. Არჩევნების შედეგები საღამოს 8 საათზე გახდება ცნობილი. Გამოკითხვის მიხედვით არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტის პარტია იმარჯვებს 577 ადგილიან ეროვნული ანსამბლეაში სოციალისტები სავარაუდოდ 289 ადგილს მიიღებენ. Ჩვენ თავს უდა უკითხოთ თუ რას ვაპირებთ. Ფინანსური კრიზისი ხერმავდება. Პრობლემა არა მარტო საბერძნეთს, სხვა ქვეყნებსაც აქვთ, მათ შორის საფრანგეთსაც. ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს დიდი ხვრელი გაუჩნდა. Evropis quradgheba dges saberznetis ken aris miprobili archevnebis shedegebi evrokavshirtan momavali urtiertobis da kveqnis evrozonashi darchenis sakitghs gansasvrobs. Bolo gamokitghvis mikhedvit titkmis ertnairi mkhardajeri aqt akhal demokratebs da radikalta partia Sirizas. Siriza gamorjebis shemtkhovashi evrokavshiris motkhovnebis shesrulebas arapirebs rasats sheizleba saberznetis evrozonidan gasvla mokhves. Akhali demokratebi ki pirobas debeno archevnebshi gamorjebis shemtkhovashi saberzneti evrozonashi darcheba.
Opili generali an islamista lideri egiptelebma dges archevani unda gaaketon Ahmed Shafiqi ex-prezidentis Hosni Mubarakis mtavrobis zevria. Mahmud Morsi ki radikaluri partia Zmebi Muslimanebis. Saprezidento archevnebshi Morsis gamarjobis shemtkhovashi egipteshi islamuri demokratia damqardeba. Egipteltan natsils ki shishi aks Shafiqis gamarjobis shemtkhovashi shesazloa zveli diktatura dabrundes. Chem biuleteni gava puce, arcert candidat zarmi vetsihma, meșul udari de davar, chem ivajit ahriris moedanze acție bizdros mogles, igive meorde bada amitomat arabis vem hrobi, arc zueli regimis da bruneba minda, ta arc zmebis muslim nebis mosua. Siria și Gairos, დამკვირვებლებმა დღეს მისია შეწყვიტეს ძალადობის მასშტაბების გაზრდის გამო მონიტორთა ჯგუფი იძულებულია სასტუმროში დარჩეს. Სირიის მთავრობა და ოპოზიცია 12 აპრილის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას არასრულებენ. კოფი ანანის სამშვიდობო გეგმა კრახი განიცადა. ქვეყანაში სამოქალაქო ომი მე-15 თვეა გრძელდება. დაღუპულია 10000-ზე მეტი ადამიანი. Am დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით დროებით.